მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 5 საათზე, მე ვარ ლამწიკლაური ვარ და გამოშვებაში ნახავთ. 152 ინფიცირებული და 6 გამოჯანმრთელებული ეპიდვითარების ბოლო მონაცემები ქრონიკაში 5-ზე. სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 28.900.000 გადააჭარბა. 152 ინფიცირებული და 6 გამოჯანმრთელებული, ასეთია COVID სტატისტიკის ბოლო მონაცემები საქართველოში. ჯამში COVID სტატისტიკა 2227 შემთხვევას ითვლის. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 65% შეადგენს. კრიტიკულად მძიმეა 4 პაციენტი, 25-ის მდგომარეობა კი მძიმედ ფასდება. ბათუმში კლასტერებს ვეღარ ითვლიან. რეგიონში ახალი შემთხვევების მაჩვენებელი ისევ რეკორდული და მუდმივად მზარდია. ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ შიდა გავრცელების არეალი ყველა ორგანიზაციაში გაფართოვდა და ერთმანეთთან კავშირშია. დღეს აჭარას 90 ახალი ინფიცირებული ყავს. ყველაზე მეტი შემთხვევა სარიტუალო ღონისძიებებს უკავშირდება. სიტუაცია გვაქვს საკმაოდ დაძაბული, თუმცა კონტროლირებადი. ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ ვაკონტროლებთ სიტუაციას. თითოეულ კონტაქტზე, თითოეულ პაციენტზე ხდება მიდევნება, ხდება რეკომენდაციის მიცემა და ხდება PCR დიაგნოსტიკა. არ არის საპანიკო, მინდა ყოველს ერთხელ კიდევ შევახსენო და კიდევ ერთხელ მოსახლეობას განვუმარტოთ, რომ ხვალინდელი დღე აბსოლუტურად დამოკიდებულია თითოეული ჩვენთაგანის მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზე, ვატაროთ ნიღბებით. ბათუმში COVID პაციენტებს 3 კლინიკაში იღებენ და ახალი საწოლების მობილიზება მიმდინარეობს. გაორმაგებულია დღიურად ჩატარებული ტესტების რაოდენობაც. ახლა ჯამში აჭარას 277 პაციენტი ჰყავს, 78 მათგან უსიმპტომოა და მკურნალობა საკარანტინო ზონაში გადის. პარალელურად მკაცრდება რეკომენდაციების აღსრულების კონტროლი. ბოლო 2 დღეში 600-მდე ობიექტი შემოწმდა. 3 კლინიკა, რომელიც COVID კლინიკა არის, ისინი განაგრძობენ მუშაობას, თუმცა ჩვენ შეხვედრა ჰქონდა დაახლოებით 10-ზე მეტ კლინიკასთან, კლინიკის ხელმძღვანელთან და როგორც მოგახსენეთ, მათ გამოთქვეს სურვილი, რომ გადავიდნენ, ესე ვთქვათ, მიიღონ COVID პაციენტები. რამდენიმე მიმართულებით დაფიქსირდა ხარვეზებისა და ჩვენ გამოვიყენეთ საჯარიმო სანქციები, მათ შორის ქსელური მარკეტების სამწუხაროდ მოგვიხდა საჯარიმო სანქციების გამოყენება მათ მიმართ და ასევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე შრომის ინსპექციის მხრიდან დაფიქსირდა რამდენიმე სოციალური ღონისძიების შემთხვევების დაფიქსირება, რის გამოც ასევე მოხდა 7-ჯერ სანქციების გამოყენება. დედაქალაქისა და რეგიონების მასშტაბით ეპიდემიოლოგებისთვის 11 პაციენტის წყარო ამ დრომდე უცნობია. დანარჩენი ინფიცირება 152 შემთხვევიდან ცნობილ კლასტერს უკავშირდება. ვრცელდება ინფორმაცია, რომ აფრიკის დასახლებაში კორონავირუსი რამდენიმე ადამიანს დაუდასტურდა. ნაწილი ერთი ოჯახის წევრია. ეპიდემიოლოგებმა მათი კონტაქტების შესწავლის შემდეგ კარანტინში 17 პირი გადაიყვანეს და როგორც მეზობლები ამბობენ, მათგან 10 ვირუსი დაუდასტურდა. ვიცი რომ მეზობლებს აქვს დაფიქსირებული, მაგრამ სად არიან არ ვიცი. სხვა სადარბაზოში არიან და მე არ ვიცნობ. რამდენ ადამიანზე საუბარი? არის 17-ზე, მე მგონი დაცულ აქ უკვე. აჭარაში იყვნენ, როგორც გავიგე და თვითონ აჭარლები არიან წარმოშობით, რომ ჩამოვიდნენ და გადაიყვანეს. 13 სექტემბრის COVID სტატისტიკაში ერთ-ერთი გედევა მფოფხაძეა. პარლამენტარი ახლა რესპუბლიკურ კლინიკაშია მოთავსებული და ეპიდემიოლოგები მის კონტაქტებს იკვლევენ. უნდა დაადგინონ მფოფხაძისგან გადაედო მის კოლეგა ლევან გოგიჩაიშვილს, თუ თავად გოგიჩაიშვილის კლასტერს ეკუთვნის გედევა მფოფხაძე. გუშინ შეიყვანეს გედევა მფოფხაძე რესპუბლიკურ საავადმყოფოში მაღალი ტემპერატურით, დღეს დილით დაუდასტურდა მას COVID-19 ინფექცია. ამ ეტაპისთვის არ გვაქვს ჯერ ინფორმაცია იმას ლევან გოგიჩაიშვილისგან გადაედო თუ პირიქით, ამას ალბათ მოგვიანებით შევიტყოთ. კონტაქტები ყველასი დადგენილია, აბსოლუტურად ყველასი, მათ შორის ბატონი გედის კონტაქტებიც დადგენილია და ნელ-ნელა დაიწყება ყველა მათგანის შემოწმება. პარტია წინასაარჩევნო კამპანიას აგრძელებს უბრალოდ თბილისში ცენტრალური ოფისი და ლევან გოგიჩაიშვილის უშუალოდ საბურთალოს რაიონის ოფისი არის დახურული. 20-მდე გაიზარდა ენგურ-ჰესის თანამშრომელთა კლასტერი. სამეგრელო ზემო სვანეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში 23 ახალი შემთხვევა. 8 დაინფიცირება დღეს დილით დადასტურდა. მათ შორის ერთი არასრულწლოვანია. მშობლები 9 თვის ბავშვთან ერთად 7 სექტემბერს ენგურის გავლით ქართული მხარის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოვიდნენ. ისინი ანაკლია განმუხურის საკარანტინო სივრცეში მოათავსეს.
სულ რეგიონში ეპიდემიოლოგების მიერ გატესტილი იქნა 357 მოქალაქე. როხთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ 65 COVID ინფიცირებულია განთავსებული ამჟამად. იმერეთში დღეს 16 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, 15 32 სკოლის კლასტერთან არის კავშირში. ერთის წყაროს ეპიდემიოლოგები ჯერ კიდევ ადგენენ. მეოთხე დღეა ქუთაისის ინფექციურ კლინიკას ახალი პაციენტები არ მიუღია, სრულად არის ათვისებული კლინიკის ბოქსირებული განყოფილების რესურსი. ახალი პაციენტები ძირითადად რუხის კლინიკაში გადაყავთ. ცნობილია, რომ დღეს COVID პაციენტების მართვაში ქუთაისში კიდევ ერთი კლინიკა ბომონდი ჩაერთვება. გვაქვს ახალი დადასტურებული 16 შემთხვევა, თუმცა აქედან ყველა არ არის ქუთაისი და ასევე მინდა აღნიშნო, რომ არა გვაქვს ვთქვათ ერთი არის საკითხი, რომელიც დამატებით კვლევას და გარკვევას საჭიროებს და დაწყებული ამ მიმართულებაზე მუშაობა. გუშინდელი შემთხვევებიდან კარავში არც ერთი არ დადასტურებულა, გუშინ კარავში მოხდა დაახლოებით 300-ზე მეტი ნიმუშის აღება ორივე ლოკაციაზე და არც ერთი დადებით შემთხვევა კარავში აღებულ ნიმუშებიდან არ გვქონია. კახეთში დილის მონაცემებით ერთი ახალი შემთხვევა ლოგოდეხში COVID-19 შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციელს დაუდასტურდა. ეპიდემიოლოგების თქმით, ეს არის შემოტანილი ვირუსი და არ განიხილება კახეთის შემთხვევად. ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ მატანში მცხოვრები კაცის კლასტერი კი 2 შემთხვევით გაფართოვდა. დაინფიცირებულები მისი მშობლები არიან. ეს პაციენტი იმის გამო, რომ უკვე ჩამოსული იყო სიმპტომებით, სამსახურში რა თქმა უნდა არ წასულა და სახლიდანაც არ გასულა. მას უშუალო კონტაქტები თითქმის არ აქვს, თუმცა მისი ოჯახის წევრებიც იმყოფებოდნენ აჭარაში და მათ კონტაქტებს ახლა გასულია ლაგოდეხის ეპიდემიოლოგიური სამსახური და იკვლევენ. რაც შეეხება მეორე ლოკაციას, ეს გახლავთ ახმეტის მუნიციპალიტეტი, სადაც უკვე გქონდა ერთი დადასტურებული შემთხვევა და ამ ოჯახში მის ახლო ოჯახის წევრებს დედმამას კიდევ დაუდასტურდათ გუშინ. შიდა ქართლიდან ლუგარის ლაბორატორიაში 127 ნიმუშია გადაგზავნილი. ტესტების პასუხებს დღეს ელოდებიან. სასტუმროებსა და COVID ცენტრებში საქართველოს მასშტაბით COVID-19-ის დიაგნოზით 831 პაციენტია მოთავსებული. მათგან 25-ის მდგომარეობას მედიკოსები მძიმედ, 4-ისას კი კრიტიკულად მძიმედ აფასებენ. ქვეყანაში COVID ინფიცირების შემთხვევების მკვეთრი მატების ფონზე სპეციალისტები მოგვიწოდებენ, რომ ზედმიწევნი დავიცვა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციები. მათ შორის ვატაროთ პირბადე, დავიცვათ სოციალური დისტანცია, ხშირად დავიბანოთ ხელები და რაც მთავარია, თავი შევიკავოთ ხალხმრავალი შეკრებებისგან. რადგან ბოლო დღეების სტატისტიკამ აჩვენა, რომ ინფიცირებულთა უმეტესობა სწორედ ფართო მასშტაბიან ღონისძიებასთან არის კავშირში. ჩვენ და სამწუხაროდ არ ხდებოდა დაცვა იმ რეკომენდაციების, რასაც მუდმივად ვაჟღერებთ, კერძოდ კი ყველაზე მთავარი რეკომენდაციის პირბადის ხმარების და დისტანციის დაცვის და ამავე დროს დიდი თავყრილობების თავის არიდების და ყველაფერმა ამ სამმა ძირითადი რეკომენდაციის არ დაცვამ მოგვიტანა ის, რომ გვაქვს ქვეყანაში შემთხვევების მნიშვნელოვანი ზრდა. მაგრამ ხას უსვავ, რომ ეს ზრდა არის სრულად მართვადი და კონტროლს ექვემდებარება. ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდებ, მაქსიმალურად დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, რომ შემთხვევათა ზრდა შევაჩეროთ. ანუ შეკავება მოხდეს. შეკავება აღარ მოხდება იმ მეთოდებით, რაც ჩვენ გამოვიყენეთ ქვეყანამ გაზაფხულზე, ანუ ჩაკეტვით, იზოლირებით და ასე. შემდეგ, ანუ კაცრი შემზღუდავი ღონისძიებებით, იმიტომ რომ სლოგანი ახლა გახლავთ, რომ ჩვენ უნდა მივეჩვიოთ თანაცხოვრებას კორონავირუსთან ერთად. საქართველოს სოფლიო თანამეგობრობის წევრია და მთლიანად ვერ აცდებოდა შემთხვევების მატებას რაღაც პერიოდში და მინდა გითხრათ, რომ აი ეს სარეკორდო რიცხვიც კი ეს ჩვენთვის არის სარეკორდოდ მაღალი, თორემ ბევრი სხვა ქვეყნისთვის ეს საოცნებო რიცხვია. ძალიან ბევრი სხვა ქვეყანა, მათ შორის ჩვენი 8 მეზობელი ევროპის ქვეყნები და ამერიკის ქვეყნები ამ რიცხვამდე ჩამოსვლას ვერ ახერხებენ. შეიძლება იყოს გარკვეული რყევები, მცირე აფეთქება, მაგრამ ის რომ აი ესე პროგრესირებადი იყოს ეს დინამიკა, ეს არ იქნება. რაღაც დონემდე აიწევს, მერე ისევ ჩამოიწევს
ინფექციურ საავადმყოფოში ტარდება დაჩქარებული ტემპით სარემონტო სამუშაოები, უპირველეს ყოვლისა პაციენტებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი სისტემების მოწესრიგება. 2 კვირაში მზად იქნება ბოქსირებული კორპუსის 2/3, სამწუხაროდ მთლიანად არა, 1/3-ის დამთავრებას დაჭირდება კიდევ 2 კვირა. ასე რომ 2 კვირაში ბოქსირებული კორპუსი დაიტვირთება 2/3-ით, რაც ძალიან სერიოზული რესურსია. ზუგდიდში კორონავირუსის საპრევენციო ღონისძიებების ფარგლებში სადეზინფექციო სამუშაოები გრძელდება. ამჯერად ცენტრალური ბაზრის მიმდებარე და შიდა ტერიტორიის დეზინფექცია ჩატარდა. სამუშაო პროცესს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერი გიორგი შენგელია გაეცნო. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დეზინფექცია მრავალბილიან კორპუსებს, საზოგადოებრივ ტრანსპორტს, თავშეყრის ადგილებსა და სკოლის ავტობუსებს ჩაუტარდება. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში გრძელდება სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარება. ეხლა ვიმყოფებით ცენტრალურ სუპერმარკეტის ტერიტორიაზე, სადაც მოხდა ადგილობრივი ტერიტორიის და სადეზინფექციო ხსნარების დამუშავება. აღნიშნული სამუშაოები ხორციელდება ასევე მუნიციპალურ ტრანსპორტში და სხვადასხვა საზოგადოების თავშეყრის ადგილებში. აქტიურად ხდება იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელიც საკოორდინაციო საბჭოს მიერ იქნა შემუშავებული და მთელი ქვეყნის მასშტაბით არის დანერგილი. ჩვენი ზედამხედველობის სამსახურები აქტიურად არიან პროცესში ჩართული და ყველა მეწარმის, ყველა ბიზნეს სუბიექტის ინფორმირება ხდება. სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 28.900.000 გადააჭარბა. ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 925.000-მდე ადამიანი, 20.800.000 მეტი კი გამოჯანმრთელდა. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. მეორე ადგილზე ინდოეთია, მესამეზე კი ბრაზილია. ევროპაში COVID-19-ით ინფიცირების ყველაზე მეტი ახალი შემთხვევა საფრანგეთსა და ესპანეთში დაფიქსირდა. კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 29 მილიონს უახლოვდება. მხოლოდ გასული დღე-ღამის განმავლობაში მსოფლიოში COVID ინფიცირების 297.000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 5.700-ზე მეტი ინფიცირებული კი გარდაიცვალა. არ შეცვლილა COVID ლიდერთა სამეულიც. ინფიცირებულთა რაოდენობით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. მეორე ადგილზე ინდოეთია, სადაც უკვე მეოთხე დღეა COVID-19-ის 95.000-ზე მეტი დღიური შემთხვევა ფიქსირდება. მესამე პოზიციაზე კი ბრაზილია. რთული ეპიდემიოლოგიის მიუხედავად ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში ოპტიმისტური განწყობა აქვთ. როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ, პანდემიასთან ბრძოლაში მსოფლიო დღეს გაცილებით ძლიერია, ვიდრე 8 თვის წინ იყო. 8 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ამ ვირუსის შესახებ შევიტყვეთ. დღეს კი უკვე ვაქცინის მოლოდინში ვართ. მსგავსი რამ კაცობრიობის ისტორიაში არასდროს მომხდარა. ვაქცინაზე ასეთი დაჩქარებული ტემპით მუშაობა მსოფლიო მასშტაბით ფანტასტიკური თანამშრომლობის შედეგია. დღეს ჩვენ გაცილებით მეტი ვიცით ვირუსზე და გაცილებით ეფექტურად ვმკურნალობთ პაციენტებს მათი ასაკის და დაავადების სიმძიმის მიუხედავად. ნაკლებად ოპტიმისტური განწყობა აქვს საფრანგეთში, სადაც COVID-19-ით ინფიცირების დღიურმა მაჩვენებელმა 10.000-იან ნიშნულს გადააჭარბა. გასული დღე-ღამის განმავლობაში ქვეყანაში ვირუსი 10.561 ადამიანს დაუდასტურდა. 30 ინფიცირებული კი გარდაიცვალა. უკვე მეორე დღე 10.000 აჭარბებს ინფიცირებულთა დღიური რაოდენობა ესპანეთშიც. COVID ინფიცირებულთა რიცხვი მატულობს მეზობელ ქვეყნებშიც. რუსეთში გასული დღე-ღამის განმავლობაში COVID-19-ით 94 ადამიანი გარდაიცვალა და ინფიცირების 5.400-ზე მეტი შემთხვევა აღირიცხა. სომხეთში ბოლო 24 საათში COVID-19-მა 5 ადამიანი იმსხვერპლა. ინფიცირებულთა რიცხვი კი 197-ით გაიზარდა. აზერბაიჯანში კორონავირუსით კიდევ 2 პაციენტი გარდაიცვალა და 135 დაინფიცირდა. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხურვალეთის მიმდებარე ტერიტორიაზე საოკუპაციო ძალებმა ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი განაახლეს. ოკუპანტებმა იმ ბოძებზე, რომელიც ადგილზე 12 სექტემბერს განათავსეს, ღობე გაავლეს. მომხდართან დაკავშირებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გაააქტიურა ცხელი ხაზი. საოკუპაციო ძალების მორიგ დესტრუქციულ ნაბიჯთან დაკავშირებით ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ასევე ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაცია ეცნობება ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეებსა და საერთაშორისო პარტნიორებს. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის მამუკა მდინარაძის განცხადებით ოპოზიციის წარმომადგენელთა აღიარების სერიას მიხეილ სააკაშვილის კიდევ ერთი აღიარება დაემატა. მისი თქმით, სააკაშვილმა დაადასტურა, რომ აქამდე ყველაფერს ტყუილს ამბობდა. ამის დასტურად მდინარაძე მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუ დაასახელა, სადაც მან ჟურნალისტის კითხვაზე, თუ რატომ ბოდიში 8 წლის შემდეგ სააკაშვილმა თქვა, რომ ახლა დადგა სიმართლის თქმის მომენტი. რამდენიმე დღის წინ გავაკეთე განცხადება Facebook სტატუსის იმასთან დაკავშირებით, რომ აღიარებების სერია გრძელდება და მე
შეგვერდით ასე ვთქვათ ბრჭყალებში რომ ისე არიან მეთქი აჭრილები ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენლები რომ ბევრ ისეთ რამეს ამბობენ რაც ალბათ ვერც კი წარმოედგინათ ადრე თუ იტყოდნენ და აღიარების მთელი სერია იყო რამდენიმე წუთის წინ ამ აღიარებებს დაემატა მიხეილ სააკაშვილის კიდევ ერთი აღიარება ჟურნალისტის კითხვაზე პირდაპირ ეთერში თუ რატომ ბოდიში 8 წლის შემდეგ ამ ადამიანმა განაცხადა რომ ახლა დადგა მომენტი სიმართლის საქმის ანუ მანვე დაადასტურა რომ აქამდე ყველაფერს ტყუილს ამბობდა კახა უქრიაშვილის მხარდამჭერთა რიცხვი ყოველდღიურად იკლებს. დღეს პროტესტს კიდევ 30 ადამიანი შეუერთდა. მოქალაქეები ამბობენ, რომ მათთვის მიუღებელია ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობა და არ სურთ წარსულში დაბრუნება, ამიტომ მხარს გოგი მეშველიან სახელმწიფო კანდიდატს უჭერენ. ქართული ოცნების უკვე ყოფილმა წევრმა კახაბერ უქრიაშვილმა პოლიტიკური ხედვა რადიკალურად შეცვალა, ქართული ოცნება დატოვა და ახლა შექმნილი პარტიის სახელით რამდენიმე დღის წინ ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ახლა უქრიაშვილი დმანისის, ბოლნისისა და თეთრი წყაროს მაჟორიტარობისთვის კოალიცია ძალა ერთობაშიას სახელით იბრძოლებს. 2016 წელს ხმა მივეცი კახა უქრიაშვილს. ამ წელს ამ არჩევნებზეც ვაპირებდი ხმემეცა ხმა. მაგრამ ახლა იგი ალიანსში შევიდა ნაციონალებთან. ჩემთვის მიუღებელი. გვახსოვს მაგათი მმართველობა ის 9 წლიანი, სისხლიანი 300,000 პრობაციონერი. რა ვიცი კიდევ რამდენი ცუდის მეტი კაი ძნელად მახსენდება მაგათი გაკეთებული. გვინდა რომ ბატონ მეშველიანს მივცეთ ხმა. ბატონმა ოქრიაშვილმა თითქმის ღალატი სტოლფასი იყო, რომ ნამდვილად ოცნების მხარეს იყო და გადავიდა ნაციონალებისკენ და ეს ნამდვილად არც ახალგაზრდობას მოსწონს და არც მთლიან საქართველოს მოსწონს. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ნამდვილად ვიცხოვროთ ჯანსაღ საქართველოში. ქართული ოცნების უგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ჩიქოვანი მოსახლეობასთან შეხვედრებს აქტიურად განაგრძობს. მმართველი გუნდის წარმომადგენელმა შეხვედრები დღეს სოფელ ოდიშში, ჩხოუშსა და ქალაქში ბორჯომის ქუჩაზე გამართა. ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით წლის ბოლომდე ზუგდიდს არც ერთი სოფელი არ იქნება ცენტრთან დამაკავშირებელი განახლებული გზის გარეშე, რის შემდეგაც მეტი რესურსის მიმართვა იქნება შესაძლებელი შიდა გზებზე. ვაგრძელებთ შეხვედრას ზუგდიდის სხვადასხვა სოფლებში და ასევე ქალაქის სხვადასხვა უბნებში. შეხვედრები არის ძალიან კარგი, პოზიტიური, ძალიან საქმიანი საუბარი გვაქვს ჩვენ ამ მომრჩეველთან. საზოგადოება ხედავს იმ პროგრესს, რომელიც არის ზუგდიდში და იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც ხორციელდება ჩვენს ქალაქში და რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ სამომავლო გეგმებს, რომელიც მიზნად ისახავს, რომ ზუგდიდი გავხადოთ უფრო კომფორტული ქალაქი, ზუგდიდი გავხადოთ ის ქალაქი, სადაც ჩვენი მომავალი თაობები შეძლებენ უფრო კომფორტულად ცხოვრებას და რა თქმა უნდა, უფრო მეტი სამუშაო ადგილის შექმნას და უფრო მეტი შესაძლებლობების გამოჩენას. განწყობა, რომელიც მოდის მოსახლეობიდან, გვაფიქრებებს, რომ ქართული ოცნება ამ არჩევნებზეც არის უპირობო ლიდერი და ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ განწყობიდან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ პირველივე ტურში ქართული ოცნების კანდიდატი დამაჯერებელ შედეგს დადებს, გაიმარჯვებს. საზღვარგარეთ მყოფ მომრჩეველთან დაკავშირებით ცესკოში ბრიფინგი გაიმართა ცესკომ მჭიდროდ თანამშრომლობს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან იმისთვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა ხმის მიცემის უფლება შეუფერხებლად შეძლონ. ცესკომ მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, რათა საზღვარგარეთ მყოფი ამომრჩევლებისათვის კვლავაც უზრუნველყოფილი იყოს მათი კონსტიტუციური უფლება. შეგახსენებთ, რომ პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები უნდა იმყოფებოდნენ საქართველოს საკონსულო აღრიცხვაზე, ან და უნდა იყვნენ რეგისტრირებულნი საზღვარგარეთ მისამართზე საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. იმ შემთხვევაში, თუ საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები არ იმყოფებიან საკონსულო აღრიცხვაზე ან არ აქვთ რეგისტრაცია საზღვარგარეთ, მათ მიმდინარე წლის 10 ოქტომბრის ჩათვლით უნდა გაიანონ რეგისტრაცია საქართველოს შესაბამის დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ან საკონსულო დაწესებულებებში. საკონსულო აღრიცხვაზე დადგომა არ ითვალისწინებს მოსაკრებლის გადახდას, ამასთან აღსანიშნავია, რომ მოქალაქეებს აღნიშნული პროცედურის განხორციელება ელექტრონულად საკონსულოს ვებგვერდის საშუალებითაც შეუძლიათ.
ნაციონალური მოძრაობის აღიარებამ მსჯავრდებულ ექს-პრეზიდენტს 8 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ სისხლის სამართლის დანაშაულებისთვის მძიმე შეცდომები დაერქმია. ნაციონალური მოძრაობის კლასტერმა ისიც აღიარა, რომ პარტია რეიტინგებს აყალბებდა. წინა საარჩევნო მარათონში წითელი ხაზებიც გადაკვეთეს, გვარამიამ არ დამალა, რომ ოჯახის სიწმინდე და ტრადიციები მისთვის ერთგვარი ავადმყოფობაა. აღიარების სერია ნახეთ დღეს იმედის კვირაში თამარ გოგესაშვილის სიუჟეტში. მკვლელობა მოხდა გორში ანწუხელიძის ქუჩაზე. ახალგაზრდა ბიჭი ცივი იარაღით მოკლეს, მამაკაცის სასწრაფო დახმარების ბრიგადის მისვლამდე გარდაიცვალა. ადგილზე მობილიზებულია პოლიცია. ამ დროისთვის უცნობია დანაშაულის ჩამდენი პირის ვინაობა და მკვლელობის მოტივი. მომხდარზე გამოძიება მიმდინარეობს. წილკილი რო გავიგე გამოვიხედე და მოკვდაო. არ ვიცი ეთყობა იქ იჩხუბეს თუ რა იყო, არ ვიცი, ესე ვიცქირებოდი, ხმაურზე გამოვიხედე და ნით არის. რა ვიცი, აქაური არ არისო იძახიან და რა ვიცი, ადაური არ ვიცი. გამოვიხედე ხალხი ყვირო და გამომძახეთ სასტრაფოსო ესეო და რაც არის ახლა დასამალი რა არის კაცო. როგორც ახლა ფანჯრები ყველას აქვს, ყველა კარგად დაინახავს. და რა დაგვდათ? რა დაგვდა და ბავშვი იტყვა პოლზე, უსი გაუსინჯე, ჯერ ცოცხალი იყო. კათოლიკოს პატრიარქმა სამების საკათედრო ტაძარში წირვის დასრულების შემდეგ მრევლს ქადაგებით მიმართა. უწმიდესმა სიყვარულისა და იმედის შესახებ იქადაგა. ადამიანი რომელიც აკეთებს სიკეთეს და სწრაფს სიყვარულს ის უფრო გახარებულია. ხშირი შემთხვევა როცა იბნევა ადამიანი როცა ვერ ხსნის მოვლენებს ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ეს არის ღვთისაგან ღმერთი გვიგზავნის და ღმერთი მოგმადლებს სიხარული და მოწმინება. იმედის კვირა აბასთუმნის დედათა მონასტრის შესახებ მოგიყვებათ. მონასტერში ახალი ტაძარი შენდება. ფერისცვალების ტაძრის აშენების იდეა და დაფინანსება ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. რეაბილიტაცია უტარდება რომანოვების ყოფილ სასახლესაც, რომელიც ხანძრის შედეგად დაიწვა. რეაბილიტაციისთვის თანხა ბიძინა ივანიშვილმა გამოყო. სპეციალურ რეპორტაჟს იმედის კვირაში ზუსტად 9 საათზე ნახავთ. უხვი მოსავალი და ვაშლის კრეფი სეზონი ქართლში, რომელიც სულ რამდენიმე დღეა დაიწყო. COVID პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად წელს არც ერთი კილოგრამი ვაშლი არ დარჩება რეალიზაციის, ჩაბარების და გადამუშავების გარეშე. მუშაობს ვაშლის სახელმწიფო სუბსიდიის პროგრამა. საწარმოები კი ვაშლის ჩაბარების და გადამუშავების უწყვეტ რეჟიმზე გადავიდნენ. თემაზე მეტ დეტალს ცოტნე გეგეჭკორი 9 საათზე იმედის კვირაში მოგიყვებათ. ასეთი იყო ახალი ამბები 5-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი news.lt-ზე. ქრონიკის დასრულებისთანავე თქვენ გელოდებათ გადაცემა უცნობი გმირები 21 საათზე ტრადიციულად იმედის კვირა. მე კი ხვალ დილამდე გემშვიდობებით ნახვამდის.